შენთან რა უნდოდათ რომ ჩემთან რა უნდოდათ რა ქართულ ოცნებასთან გვეტიბეთა და თანამშრომლობ. მაგათთან მუშაობდი სტამბაში მე რა ის ოცნები ისინი მე და სწორედ ხელფას ვიღებ მუშაობ. ხო და იქ იცოდნენ რა რომ იქ მუშაობ და რაღაცა და დღეს დილით ამ მე ესე რომ წავიდა მინდოდა ხერმეში გამოცემა. მაგრამ მეთქი არ გამოვიდე და რაღაცა და არ გამოვედი რა. სისტემაში ჩაგვახვედე მანდ რა ხდებაო? მე ვთქვი რა ხდებოდეს ეხლა რა ვიცი მეთქი რა ხდება. აი ისეთი მურკალი რაღაცეები ხდეს იცი რა. ხო აი რა უნდათ კონკრეტულად რა. ჯერ წავიდა მასეთი ის რა თან ისეთი ხალხი არიან მოსულები, რომლებთანაც ერთი 6-7 თვე თანამშრომლობ რა, რაღაცას ვუკეთებ მე, ისე რაღაც ხო რა, სამსახურებრივად თანამშრომლობ. მე რა, მე ეგეთ ხალხს ჩემთან რომ მოვიდნენ მაგას მეუბნებიან. ჯერ თქვა მუშაობდი ზუსტად და რამდენი მქონდა. მაგის მიხდა არავის არ ჯერა რომ მე შენთან არაფერი არ მომქონდა მე რო ვმუშაობ. არავის. ეგ მაგათ პრობლემაა. მაგი მე რომ მაგ უთხარი რომ რა უნდა მიმეტანა მე არაფერი მქონდა იმათ რა უნდა მიმეტანა. ასე ამბობ კარგი ხო კარგი არ გინდა მაგის თქმა ნუ გინდა მაგაზე ლაპარაკი ზედმეტია თავი რომ დაიჯერონ და რაღაც. აი მაგას დავანებოთ თავი, აი რას სისტემა როგორ მუშაობს, თვითონ როგორ უნდა მუშაობდეს, მეთქი რა გინდათ ბოლო-ბოლო მითხარით, ამ თუ რაღაცა გაინტერესებთ. კაროჩე ეგეთი ის არის რა, პირდაპირ გეტყვი, მიშა, აი ყველაფერს გეტყვი, ისე რომ კაცურად მოვედი და მეთქი ვიცი კაცო არ ვიცი მეთქი რა. კვირა არის ახ წყალი შენი კარი. ხო. გამგებლებს ვერ ვეხედით და ეხლა უნდა შევავიწროვოთ. ის აქციები ჩვენი იყო, რაც აუ გოლები თუ რაღაცები, კაროჩე. ეხლა უნდა გავაკეთოთ ნოდარ ეგეთი რაღაცა. რომ და ტელევიზორში გავიდეს ისეთი მასალა, რომ ხალხი აბუნთოს მიცვალებულები, რომ ჭოულობენ ამდენს მილიონებს, არის სხვა თანხები, სხვა ანგარიშებზე იხდება ფული, აპირებენ ამას, ნუ იქ იყო ლაპარაკი, რომ გაყიდვებზე ხალხო მიაკეთებთ უპატრონო საფლავებს ჩვენ გაყიდვებით დაგვხვევას და ამას ხალხი აიტაცებს. პირდაპირ ლაპარაკია რა. ამას ხალხი აიტაცებს ნოდარ. აი და ხალხი გამოვა. ხალხი რო გამოვა, უბრალოდ დავიწყოთ გადადგნენ რა ხელმძღვანელობა რა, გადადგეს და რაღაც იდიოტურ იმას იძახიან რომ გადადგნენ, ესე და ეს სასაფლაოები მართლა ჩავაბაროთ საპატრიარქოს. ეს აბსურდია რა, თვითონ საპატრიარქო ამაზე საერთოდ არც ლაპარაკობს, რა სისულელეა. გამიგე? ხო და მეთქი მაგის თუ გინდათ ბიჭო, მაგი მასე არ არის, იქ კაი ბიჭები მუშაობენ, მეთქი მე იმათ არც ვუხდიდი არაფერი, არაფერი არ იყო. კაი ამის არ ჯერ არ ჯერ, მაგრამ თან რას იმ ბიჭებთან რა გინდა, ესენი უფროსები არიან, იმათ მიმეკითხე რა. იყო მე შალვა იყო რამისული რა და ისა რა ქვია ნანა ლეჟავას მეორე მოადგილე, რეპორტიორი რაღაცა რო. ხო. ჟურნალისტური გამოძიება. ხო. ხო და შენ ისე ლაპარაკობ არ იღებენ. მე რო პირდაპირ თქვი რომ ბიჭო, სასაფლაოს დირექტორი ხო არიან რა. რო ვთქვი მაგაზე ხალხი არ გამოგივა რა, მივა ბოლო-ბოლო ნახავენ რომ ყველაფერი რიგზეა და რაც გადასახდებია მეთქი იმას იხილავ. ბოლო-ბოლო სასაფლაოს დირექტორი ხო არის. დაუდოთ რა ის ფული რა და შეუვარდეთ კამერები, წამოვიღოთ აი ფურიდე. გავატელევიზოროთ სასაფლაოს დირექტორი, აი რამდენ ქრთამს იღებენ. ამას მივაყოლოთ მერე რაღაც რაღაცეები, ხალხი აბუნთება, გამოვლენ, მოუწოდოთ, გამოდით, გადავაყენოთ. ამით უნდა ვისარგებლოთ იმებს, შემდგარი აქ წყალი, გაგიჟებულია. მივაწვევთ მის დაქვემდებარებულ ორგანოებს. აი ეგ ახლა. შენ პროცესს აღარ მუშაობდი, სისტემა რო აეწყო. სისტემაში როგორ რო ვთქვა ახლა, თან მაგათიანად ითვლები რა, იგე და ხო ხარ ჩახედული და როგორი კუთხით ანგარიშზე დაჟე როგორი კონკრეტული ლაპარაკია, იცი? აი ანგარიშზე ვთქვათ გამოუწერე ხო ყვითარი. ხო. ეგეთი რაღაცა გავაკეთოთ, რომ შენ ხო ყვითარი გამოუწერე ვთქვათ. ხო. და ის კაცი რო იხდის რამ ანგარიშს. ვთქვათ, რომ ვაფშე არ იხდის რმს ანგარიშზე, იხდის ვიღაც კერძო ტიპის ანგარიშზე რა. პირად ანგარიშებიც ხარ. მე რომ მაგას დამჭირდება ხო? მეც მაგ ვიტყვი. დაიკიდეო რა, ხალხი ხომ მოისმენს. ვიღამ დაუჯერეს მაგათ წივილკივილს მე რომ გამოვლენ რომ ეს ანგარიშზე იწყება და არა პირად კიდეში. ესე იგი მიდი პანიკა მოიწვევ და პანიკა, ხალხი აგორდეს, გამიგე და ეხლა რატომ მაგის ზედა დავატირე, მუშაობდი და ვიცი ხა მე რო იქ სასაფლაო დირექტორი ვიყო და მე ფული გამიდო. აბა. ხო, ხო ეხლა ხო მღუპავარ რა მაგის დედა შევედა, გინდა კლიმენტის რო შევინდე ფული დაუდო. ხო, წარმოიდგინე რა, მე კლიმენტის დაურეკე და გამოვარდი ჩემი ნომერი. ხო და ძალიან ისეთი პონტია რა და ამას ბიჭო ყველაფერს გაკეთება უნდა, მაგას გავაკეთებ, დავგეგმავთ, მაგრამ. ბიჭო, ვეუბნები რომ არ შეიძლება ეგრე დაგეგმე, მაგრამ ბიჭო, კაი ბიჭები არიან, მართლა კაპიკს არ იყენებ. ბიჭო, ვერ წარმოვიდგენ ეხლა სასოფლო იმან როგორ არ უნდა აიღოს ფული. კაი არ იყოს, მაგრამ მაგას ყველაფერს გავაპიარებ. ამათ სჭირდება თემა რა, იცი რომ გაპიარდეს და რაღაც. ხო? გაპიარდეს და პროსტო ხალხი ეხლა 600 კაცი არის, ვთქვათ. ხო. წარმოიდგინე ეხლა ტელევიზორს სასოფლო დირექტორი რო გამოიყვანო, რომ კაბინეტს ფული უპოვებს. ამას მოყვეს გადასახადები. ამას მოყვეს ეს მიწის გაყიდვები და ისინი. ამას მოყვეს რომ ჩვენ არ გვაძლევენ იმას და წარმოიდგინე ტელევიზორს რა ამ ყველაფერს 600 კაცი დგას, რამდენი კაცია ეს? ხო? ხო და ეს მე პროსტო შენ და ვალერი რო ხართ, მე სხვა რო ყოფილიყო, პროსტო ნამუშევარი რო ვარ რა იგე და რო ვიცი, ჩემთვის რო ეგეთი რაღაცა გაეკეთებინათ მაგის დედამიწა. არიან დარჩენილი, ვინ რის გამკეთებელია. ან იმ კაც ხო ღუპავს ახლა ვიცი მაგას ის არის დაღუპული. მე ღარიბაშვილს მივწერე Facebook-ზე დღეს. მეგობრობაში იყო ირაკლი იყო ჩემი პირადი უფროსი მაგიური. მივწერე რომ რაღაც სისულელეს აპირებენ ერთ ჟურნალისტები მეთქი რა, ეხლა პასუხი არ მოუწერია ახლა მაგი როდის ნახავს და იმას ურას. ბიჭო, მე ვუთხარი, აი მაგას რო აკეთებენ პიკატ ქალბატონს და ჩემი უბნებია. არა, დიდუბელში ხო მაქვს სახლი, დიდუბელი არის. მაგას რო აკეთებ, მე ვუთხარი, ვინმესგან პადეშკა მათ შორის აკეთებ ტყუილს რაღაც, ხო, ვთქვათ, რაღაცა უნდა შეგცე, მაგრამ პადეშკა ინსტიტუტის მოადგილე მყავს პადეშკაო, ვეუბნება მიაკეთებ. ეს არის ლაპარაკი იმაზე, მთელად. და მერე ეგეთი სისტემაა, ჭირისი ფალი და მაგის ნერვებზე თამაში რო. ზუსტად ჭირისი ფალი რო არის, მაგაზეც ყველა იმ გოგონ ლაკი პატარა გოგოა. ესო ისეთი თემა არისო, ეს თუ გავაპიარებ დავაგოროთ, არც ერთ ქართულ სახლში არ დარჩებაო. არც ერთ და მართლაც ეგრე იქნება. ხო, ვიცი ხო, რა ესე რა. ხო, იმას აქვს, ეს იმაზეა რომ იმას წყალი აქვს შემდგარი. უბრალოდ რა არის იცი, რომ იმის დაქვემდებარულ ორგანიზაციებზე აი ესეთი ჯეთვილები უნდა დავიწყო, ხალხი გამოვიდეს.